სამღერო საფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი წარმოგიდგენთ ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე რა გამოწვევების წინაშეა ბიზნესი საქართველოში კრიზისიდან გამოსვლის გზები ახალი რეალობის პირობებში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების კომპეტენტური აზრი და გადაწყვეტილებები პირდაპირ ეთერში ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე მომავალი თაობის ბიზნესი ჩვენ ებურზე კასპერსკი გააქტიურე მომავალი მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, უსმენთ ჩვენებურს და გადაცემას მომავალი თაობის ბიზნესი, რომელიც ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს გიერთდებათ პირდაპირ ეთერში, დიდი სიამოვნებით და გთავაზობთ ძალიან საინტერესო საუბრებს ქართულ ბიზნესზე. იმედი მაქვს, რომ დღესაც გვექნება საინტერესო დიალოგი და დარწმუნებულიც კი ვარ ამაში, ვინაიდან გვესტუმრა ბატონი კოკა გეგეშიძე, რომელიც გახლავთ წმინდა მიქაელ თავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფოს ხარისხის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო კოკა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენთან. მოგესალმებით მსმენელებს, გლანდობთ მოწვევისთვის. ვესწრები რომ ჩვენი დიალოგი და ჩვენი დღევანდელი ეთერი საინტერესო აღმოჩნდეს მსმენელებისთვის. ძალიან საინტერესო არის უკვე, იმიტომ რომ ჩვენ საუბარი გვაქვს ამიერკავკასიაში თავის დროზე ნომერ პირველ სამედიცინო დაწესებულებაზე, როგორც მე მივხვდი, 1868 წელს ფუნქციონირება დაიწყო ამ დაწესებულებამ, ისტორიას თუ მივყვებით, მაგრამ მინდა თქვენ გთხოვოთ, მოკლედ გაგვაცნოთ ამ დაწესებულების ისტორია და როდის მოხდა მისი ეგრეთ წოდებული რებრენდინგი და ახალი სიცოცხლის საწყისი. კი ბატონო, ქართული მედიცინის ისტორია მოგეხსენებათ სათავეს იღებს აიეტის ქალიშვილ მედეასგან, მაგრამ ძალიან ბევრი ისტორიული წყაროები მიუთითებენ, რომ სხვადასხვა პერიოდში საქართველოს ტერიტორიაზე უკვე ნაპოვნიც არის არქეოლოგების მიერ და დღემდე შემორჩენილი არის ნაწერებშიც, რომ არსებობდნენ საავადმყოფოებიც, მათ შორის პეტრე იბერის დედის მაგალითად ვაკურდუხტის მიერ ვარძიაში გადამოთარგმნილი იყო ძალიან ბევრი სხვადასხვა არაბული თუ სპარსული სამედიცინო წიგნები. მე-12 საუკუნეში მაგალითად ლურჯი მონასტერი თუ გახსოვთ თუ იცით, ლურჯი მონასტრის მდებარე ტერიტორიაზე იყო ძალიან ცნობილი ლაზარეთი, რომელიც ჭირიანობის დროს პაციენტებს იღებდა და ასეთი ნიუანსებიდან და ასეთი ისტორიიდან გამომდინარე უკვე ცოტა მოგვიანებით რუსეთის იმპერიაში შესულ საქართველოს და განსაკუთრებით თბილისს, რომელიც რეალურად მაშინაც და მე ვფიქრობ, რომ დღესაც ითვლება ამიერკავკასიის ცენტრად, არ ქონდა ნორმალური ევროპული დონის სტაციონარი საავადმყოფო სნეულთა სამკურნალო ადგილი. ამიტომ აისვა საკითხი და სხვათა შორის მეფის ძმა მიხეილი, რომელსაც ძალიან უყვარდა საქართველოს სხვათა შორის და მან გამოყო 40,000 რუბლი თბილისში პლეხანოვზე, მაშინ არ მახსოვს რა ქუჩა ერქვა თუ არა, ისიც არ მახსოვს, მოკლედ აშენებული იქნა ძალიან ლამაზი შენობა, დღემდე ისტორიულად და ეს დაცული შენობა არის და აი განთავსდა ამიერკავკასიაში პირველი საავადმყოფო. სხვათა შორის პირველი ერთის მხრივ და შემდგომში რამოდენიმე საავადმყოფო, რა თქმა უნდა, მრავალიც გაშენდა იმის მერე და ბევრმა მეცენატმა თვითონვე ააშენა, მათ შორის თქვათ იგივე არამიანცის მიერ აშენებული, იგივე ძმები ზუბალაშვილების მიერ აშენებული და მე მინდა ვთქვა, რომ მიხეილის საავადმყოფოს ეძახდნენ ადრე. მიხეილის საავადმყოფომ გამოყვება ყველა სხვა კლინიკები მედპერსონალით, თავის დროზე. არამიანსში გადავიდნენ, არამიანსის მიერ აშენებულ კლინიკაში გადავიდა ნაწილი და აგერ მე-20 საუკუნეშიც ბატონო, როდესაც საბურთალოზე გაიხსნა საკმაოდ და ყველაზე დიდი მაშინ საქართველოში რესპუბლიკური საავადმყოფო, მაშინაც მიხაილოვიდან გადავიდნენ ძალიან ბევრი მედპერსონალი, ექიმები, მედები. რაც შეეხება რებრენდინგს, მოგეხსენებათ ახლა იქ
ცოტა პრობლემური საკითხები იყო, იმიტომ რომ ამორტიზირებული შენობა, რომელიც ვეღარ უზრუნველყოფდა პაციენტების ხარისხიან მკურნალობას, იყო ძალიან დიდი ინვესტიცია იყო საჭირო, რომ ის რაღაცნაირად მოსულიყო იმ ყაიდაზე, რაც ანებართო პირობებს დააკმაყოფილებდა. ბატონო გოგა, რებრენდინგი და კერძო საკუთრებაში გადასვლა ერთი და იგივე პერიოდში ერთდროულად მოხდა, დიახ, მე გეტყვით როგორც მოხდა, ეს იყო 2012 წელი, როდესაც სახელმწიფომ შეისყიდა, მისივე იყო რა თქმა უნდა, მაგრამ სახელმწიფომ გაარემონტა ლუბლიანას 33-ში, ამჟამად 33 ნომერში, მაშინ 21 ნომერი ერქვა, მე ნუმერაცია. ეს არის დღევანდელი ლოკაცია. დღევანდელი ლოკაცია, დიახ, საკმაოდ დიდი შენობა, რომელიც ადრე იყო ბავშვთა საავადმყოფო, ბავშვთა მე-6 საავადმყოფო, რომელიც მაშინ ორად იყო გაყოფილი, მერე ჯოენის კლინიკა დაარსდა იმის ნაწილში და ნაწილი, რომელიც იყო გასარემონტებელი, სახელმწიფომ გაარემონტა და სამ ნაწილად დაყო. ერთი ნაწილში დარჩა ისევე ბავშვთა კლინიკა, რომელიც დღეს პროფესორ ჟვანიას სახელს ატარებს, გივი ჟვანიას სახელს. შუა ორი ბლოკი გადაეცა კლინიკა მიხაილოვს, მაგრამ მიხაილოვთან ერთად ამ კლინიკაში გაერთიანდა ასევე კონსტიტუციის ქუჩაზე მდებარე ნომერი მეორე საავადმყოფოს პერსონალიც. შესაბამისად, აი ამ ორი საავადმყოფოს ბაზაზე ჩამოყალიბდა ახალი კლინიკა, თუმცა ისტორიულად რა თქმა უნდა მემკვიდრე, იმიტომ რომ ის პერსონალის გადმოვიდნენ, ის ისტორიული სიტუაციების გადმოვიდა, ის ხედვების გადმოვიდა და ვინაიდან მაინც ხალხში პლეხანოვზე არსებული, ისე პლეხანოვს ვეძახი ხა მე აღმაშენებლის გამზირს, პლეხანოვზე არსებული მიხაილოვს რო ეძახდნენ ხალხში და ახალი სახელით გვინდოდა დაერქვა მიხაილ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფო, მრავალი პროფილი გასაგებია, სიტყვა კლინიკურიც ბევრმა შეიძლება იცის, ბევრმა არ იცის, კლინიკური ნიშნავს, რომ აქ სწავლებაც მიმდინარეობს და არ არის ჩვეულებრივი საავადმყოფო. და 2012 წლიდან მოყოლებით უკვე 9 წელია ჩვენ ახალ მისამართზე, ახალ ლოკაციაზე, ახალი შემართებით, მსახურებით, თუმცა ბჭყალებში ვამბობ ამას, იმიტომ რომ ჩვენ ზრუნავთ პაციენტებს. მშვენიერი ექსკურსი იყო და მოდით ახლა ჩვენ შევეხოთ სწორედ ძალიან საინტერესო პერიოდს, ესე იგი განახლებიდან, აი ამ კერძო საკუთრებაში გადასვლიდან, ახალი მეპატრონე, ახალი ხელმძღვანელობა, ახალი სტაფი, ალბათ განახლებაც მოხდა სტაფის. 2012-დან 20 წლამდე მინდა შევაჯამოთ ეს პერიოდი, რომელიც გაიარა თქვენმა კლინიკამ და საავადმყოფომ და ასევე ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ ვითარდებოდა. მე თქვენი პოზიცია ძალიან კარგად ვიცი, უკვე ეთერს გარეთ ჩვენ ვისაუბროთ, რომ თქვენ თავად პირადად არ განიხილავთ საავადმყოფოს და სამედიცინო დაწესებულებას როგორც ბიზნესს, მაგრამ მაინც ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, მინდა გთხოვოთ შევაჯამოთ ფინანსური თვალსაზრისითაც, იყო თუ არა ეს კომპანია 20-20-მდე მომგებიანი ბიზნესის თვალსაზრისით და რამდენად უძლებდა ის კონკურენციას, თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ უამრავი კლინიკა არსებობს დღეს და რა იყო ამ პერიოდში მთავარი მიმზიდველობის, ესე ვთქვათ, გარანტი თქვენი კლინიკის თვალსაზრისით. კი ბატონო, მოგახსენებთ. საკმაოდ დიდი კითხვაა, რამოდენიმე ნაწილად შეიძლება დაიყოს. დავიწყებ იმით, რომ მოდით პიროვნულად გვარსახელებს უნდა ამასახელებინებთ, მაგრამ ფლობელი, რომელმაც შეიძინა ეს კლინიკა და რომელსაც ვალდებულება შეძენისას ჰქონდა, რომ 7 წელი პროფილი უნდა შეენარჩუნებინა კლინიკისთვის. მერე შეეძლო, რაც უნდა ისეკეთებინა, უნდა და გაეყიდა, უნდა და პროფილი შეეცვალა და ასე შემდეგ. მაგრამ ფლობელი არის პიროვნება, რომელიც მოწადინებულია ქვეყნის სამსახურში ხალხისთვის დასახმარებლად და აქედან გამომდინარე, არამედ 7 წელი, არამედ ალბათ მეთქვა ყველა კარგად ამყოფოს და კიდევ დიდი ხანი მიხაილოვის საავადმყოფო იქნება ისევე ავანგარდში, რასაც ქვია პაციენტების დახმარება. რაც შეეხება მეორე საკითხს, ამ 7 წლის მანძილზე მოგებაზე იყო თუ არა კლინიკა. სხვა შორის ალბათ ბევრი ექიმი და ბევრი კლინიკის ბევრი ხელმძღვანელი დამეთანხმებიან და მფლობელებიც, რომ საყოველთაო ჯანდაცვამ მართლა მოახდინა კლინიკებისთვის ცოტა ამოსუნთქვის საშუალება მისცა, მოდით ასე ვთქვათ რა, ამიტომ რომ მაგრამ ამასთან ერთად მარეგულირებელი დოკუმენტების გამარტივება და ნებართვებისთვის საჭირო მოთხოვნების გამარტივებამ ძალიან ბევრი კლინიკის გახსნა მოიტანა საქართველოში და მათ შორის განსაკუთრებით თბილისში და
კიდევ უფრო დავკონკრეტდები, აი მისამართზე, რასაც ჩვენი ლუბლიანას 21 ერქვა, მარტო იქ ერთ ტერიტორიაზე წარმოიდგინეთ არის 5 დიდი კლინიკა. მათ შორის არის ერთი ბავშვთა და ორი ბავშვთა და სამი მრავალპროფილიანი. აქედან გამომდინარე კონკურენცია საკმაოდ დიდია, საკმაოდ დიდი იყო ადრევე და ეხლაც არის საკმაოდ დიდი. თუნდაც ლოკაციაზე, სხვა რომ არაფერი. არა, სხვა რო არაფერი თქვა, მთლიანად ლუბლიანას ქუჩაზე, რომელიც დასაწყისიდან ბოლომდე უნდა უბრალოდ კლინიკების ქუჩა რეალურად. ხა შეიძლება შევცდე მე რაოდენობის დასახელებაში, მაგრამ აი იმ ერთ ლოკაციაზე, ერთ ეზოში წარმოიდგინეთ არის სამი დიდი მრავალპროფილიანი კლინიკა. მე შემიძლია ვთქვა ერთი მეორეზე უკეთესი, მოდით ესე ვთქვათ, არ დავაკნინებ არავის და არავისთან არც არ მოვჩინდებით როგორც კარგი, მაგრამ ჩვენი როგორც იტყვიან რაციონალური მარცვალი ყოველთვის ჰქონდა მიხაილოვის საავადმყოფოს, რაც იყო იმ მიდგომებში, იმ სპეციალისტებში, იმ კლინიკურ თუ აკადემიურ სიტუაციებში, რაც ყოველთვის ჰქონდა მიხეილის საავადმყოფოს წინა საუკუნეებში და რაც აქვს ახლა 21 საუკუნეშიც. ანუ რა მაქვს მხედველობაში? ეს იყო მრავალი პროფილი, სადაც იყო თითქმის ყველა მიმართულება დაწყებული ჩვეულებრივი ზოგადი ქირურგიიდან, ჩვეულებრივი ზოგადი თერაპიიდან და მისი ვიწრო სპეციალობები. ეს იყო ტრავმატოლოგია, გინეკოლოგია, ნეიროქირურგია და სხვათა შორის ბოლოში დავამატეთ კარდიოქირურგიაც. იყო თერაპია, ნევროლოგია, კარდიოლოგია, თავისი ეგრეთ წოდებული კატლაბით, სადაც მოგეხსენებათ ახლა თითქმის ყოველ მესამე მეოთხე ადამიანს უკვე სტენტირება ჭირდება, გულის პრობლემები აქვს, დღევანდელი პირობებიდან, ცხოვრებიდან და ასე შემდეგ გამომდინარე, ტემპიდან გამომდინარე და სტრესებიდან გამომდინარე. ამიტომ ჩვენ ცოტა ხნის მერე დავამატეთ ონკოლოგია, კლინიკური ონკოლოგია, სხვათა შორის საკმაოდ კარგი, ცნობილი პროფესორი მოვიდა ჩვენთან და აი უკვე რომ დავაპირეთ, რომ ცოტა კიდევ უნდა გავიზარდოთ და კიდევ უნდა გავფართოვდეთ, ამ დროს ელდასავით, მეხივით დაგვეცა SARS-CoV-2 COVID-19-ის პანდემია, ეპიდემია ჩვენთან, პანდემია მსოფლიოსთვის და საკმაოდ გეგმები ცოტა ხნით გადაგვეწია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს დღის წესრიგიდან არ მოხსნილა, რა თქმა უნდა. მე აუცილებლად მინდა დეტალურად გავიარო, სწორედ ამ გეგმების შესახებაც, თუმცა ისევ მინდა წარმოდგენა შეუქმნა ჩვენ მსმენელს, რა გაბარიტების აი ამ საავადმყოფოზე გვაქვს საუბარი. მიხაილოვი ყველამ კარგად ვიცით, მე თავის დროზე მქონდა შეხება, როცა ეს ყველაფერი იყო 2012 წლამდე ხდებოდა, თუმცა სამწუხაროდ და თუ საბედნიეროდ არ ვიცი ვისთვის როგორ, ალბათ საბედნიეროდ ჯერჯერობით არ დამჭირვებია აი ამ ახალ განახლებულ საავადმყოფოში მოსვლა და ასევე მაინტერესებს რამდენი ადამიანია დღეს დასაქმებული და არიან თუ არა თქვენი თანამშრომლები აცრილები ბატონო გოგა. კი ბატონო, გეტყვით, თავიდან გადმოსვლის მომენტში სადღაც 180 საწოლზე იყო გაშლილი, შემდგომ მე გითხარით რომ სახელმწიფომ გაარემონტა და მე ხა იქ არ ვიცი თავის დროზე რაზე იყო გათვლილი ეს ძირითადად ბავშვთა კლინიკა იყო აშენებული და აქედან გამომდინარე დაგეგმარებაც იმის შესაბამისი იყო. ამიტომ ვინაიდან და რადგანაც გადმოვიდა მოზრდილთა კლინიკა, რამოდენიმე ასე ვთქვათ გადანაწილება მოხდა ამ სათავსოების და დღეს ჩვენი კლინიკა გახსნილია 200 საწოლზე. თუმცა თუ COVID-თან მიმართებაში ვიფიქრებ, ჩვენი რესურსი კიდევ არის დაახლოებით 10 საწოლის საშუალება შეიძლება გქონდეს. ოღონდ ეს არის, რა თქმა უნდა, არა ინტენსიური რეანიმაციული საწოლები, ეს არის ჩვეულებრივი თერაპიული საწოლები, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ რეანიმაცია ჩვენთან არის 42 საწოლზე გახსნილი და დანარჩენი საწოლები, თერაპიული საწოლები ყველა არის ჟანგბადიზირებული, ანუ ის პრობლემა, რომ პაციენტი მოვიდეს და მას რაიმე სუნთქვის პრობლემა შეექმნეს, ამისთანა არ არსებობს. ეს რაოდენობა გაიზარდა COVID-ის გამოჩენის შემდეგ რეანიმაციას გულისხმობ თუ ასე იყო მანამდე? რეანიმაცია ყოველთვის ამდენ რაოდენობაზე გქონდა ჩვენ. მე წელან გითხარით, რომ კარდიოქირურგია დავამატეთ და ჩვენ აი ამ შემთხვევისთვის რეანიმაცია ახალი გავხსენით იყო თავიდან 34 საწოლზე და დავამატეთ კიდევ 8 საწოლიანი მხოლოდ და მხოლოდ კარდიოქირურგიისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება კარდიოლოგიურად და ოპერაციები პაციენტი მოხდეს ზოგად, ასე ვთქვათ, სარეანიმაციო პაციენტთან, თავისი სისუფთავიდან და სპეციფიკურობიდან გამომდინარე. შესაბამისად, ესენი ლოკაციურად ცოტა დაშორებულები არიან, მაგრამ სტაფი არის თავისი, იქ თავისი ყავს, აქეთ თავისი ყავს. და ეგ იყო ყველაზე დიდი პლუსი ჩვენი კლინიკის, სხვათა შორის. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არ მინდა
სხვა კლინიკები დავაკრინო და მე შემიძლია სტატისტიკაც მე მოგიყვანოთ თუ ამის საჭიროება გახდება, თუმცა სტატისტიკას მე არც არაფერს არ ეთქვის, მაგრამ რაზეა საუბარი? ანუ როდესაც მე ვთქვი რომ კონკურენციები გაიზარდა და შესაბამისად ძალიან ბევრი კლინიკა გაიხსნა, მოგეხსენებათ რომ ახალ კლინიკაში ახალი სიცოცხლე, ახალი სისხლია საჭირო და აქედან გამომდინარე ხდებოდა გადაბირება პერსონალის ამ ძველი კლინიკებიდან. აი ჩვენმა კლინიკამ მართალია ჩვენს დავკარგეთ ძალიან ბევრი კარგი და საკმაოდ ცნობილი ექიმები, დავკარგეთ იმ თვალსაზრისით რომ ჩვენგან გადავიდნენ სხვა კლინიკაში, სხვამ შეიძინა, ჩვენ დავკარგეთ, შემიძლია ასე ვთქვა, მაგრამ რაც შეეხება რეანიმაციულ განყოფილებას, ეს იყო ყოველთვის იმისთვის მოწოდებული, რომ ჩვენ აი პრობლემა სტაფის თვალსაზრისით არ შეგვქნია, იმიტომ რომ ყოველთვის იმდენი ყავდა, რამდენიც საჭირო იყო. თუ კი სხვასთან შეიძლება დეფიციტი ქონოდა, ჩვენ არ ქონდა დეფიციტი, თუმცა აი აქ მივდივართ იქამდე, რომ ნუ ეხა ენთუზიაზმს ვერ ვიტყვი, მაგრამ ხელფასი შედარებით ნაკლები იყო ჩვენთან ყოველთვის. სხვებთან შედარებით, იმიტომ რომ ჩვენ რაოდენობრივად ვიყავით მეტი. და მოგეხსენებათ, ეხა ხელფასი მოდის ნოზოლოგიური ერთეულიდან, ანუ შემთხვევების რაოდენობიდან და ვინაიდან კონკურენცია დიდია, შემთხვევების რაოდენობა ვერ იქნება იმაზე მეტი, ვიდრე არის. აქედან გამომდინარე, ხელფასი არ იყო იმდენი, თუმცა სტაფი მუშაობდა ძალიან შეხმატკივრებულად, ხელი ხელს ბანსო და ორივე პირსო, როგორც იტყვიან, აი ესეთი ნიუანსით და რაც შეეხება ახლა უკვე კოვიდის პერიოდს, აი თქვენ წარმოიდგინეთ, აი ის შემცირებული ხელფასი, რომელიც კოვიდის პერიოდში გაიზარდა, კი არ შემცირდა, გაიზარდა შიდა რესურსიდანაც და გაიზარდა სახელმწიფოს დახმარებითაც. ერთი რომ ეს იყო დახმარება პირდაპირ იმითი 50%-იანი და მეორე ეს არის საათობრივი ანაზღაურების დანამატი იმ კოვიდიან პაციენტებთან ურთიერთობაში მყოფი პირებისთვის, არის ექიმი, ექთანი, სანიტარი. წარმოიდგინეთ, აი ამითი არამც თუ გაძლიერდა ჩვენი მე არ შემეხათრება ამ სიტყვის თქვა კოლექტივი, იმიტომ რომ ზოგიერთს გონია რომ ეს რაღაც კომუნისტური გადმონაშთიაო, მაგრამ კოლექცია შეგროვებას ნიშნავს და მე მგონი ადამიანი თუ რამეს აგროვებს, კარგს აგროვებს და ცუდს არა, ხო? აქედან გამომდინარე ჩვენი კოლექტივი ამ თვალსაზრისითაც მართლა გამორჩეული გახდა, თუმცა პირველი ეტაპი კოვიდის აი პირველი დარტყმის ფონზე ჩვენც გადავიტანეთ ისე რომ პერსონალი დაგვიავად და მაგრამ აი არ ვიცი თუ კი შეიძლება შიდა რესურსებიდან ეხა ნუ ჩვენი მფლობელიდან გამომდინარე ეს ბონუსების სახითაც და ებითაც კი გაიცა, მაგრამ აი მედალი თუ შეიძლება მიეცეს, ალბათ შეიძლება ჩვენ 2-3 ექიმს, რომელსაც მიუხედავად კოვიდისა, მიუხედავად მისი ქრონიკული ავადმყოფობებისა, რომელიც რეანიმაციაში მუშაობდა და ისიც თვითონ რეანიმაციო იყო, ნუ ყოველ შემთხვევაში ჟანგბადი ჭირდებოდა, ის არ გამოსულა იქიდან და პაციენტებს ეხმარებოდა. ასევე შემიძლია ვთქვა ორექთანზე, რომელიც ანალოგიურად შიგნით მუშაობდნენ. ანუ რა მინდა ამით ვთქვა, რომ ის სიყვარული, რომელიც მათ ჰქონდათ ამ კლინიკის მიმართ, ის სიყვარული, რაც მათ პაციენტების მიმართ გააჩნდათ, ეს ყველაფერი მართლაც აი ზედაპირზე ლავასავით ამოვიდა კოვიდის დროს. აი დღესაც წარმოიდგინეთ, ნუ ახლა პალატებში ქირურგები, გინეკოლოგები, ტრავმატოლოგები, რომლებიც წესით არიგით, ეხლა ნუ თერაპიულ კოვიდის ვირუსულ დაავადებას ესეთ არ უნდა მკურნალობდნენ, ხო? მაგრამ ჩვენ გადავამზადეთ და ჩვენ მანამდე მოვემზადეთ ამისთვის, იმიტომ რომ ამაზე ცალკე შემიძლია ვთქვა, რომ ვინა ესე იგი თებერვლიდან როგორც კი გამოცხადდა, რომ კოვიდი დაიწყო და სანამ სექტემბრამდე, სანამ ჩვენ გადავედით როგორც კოვიდ კლინიკა, ამ 6 თვის მანძილზე პერმანენტულად ხდებოდა როგორც მოწვეული სპეციალისტების მიერ, ჩვენი ცნობილი სპეციალისტების მიერ, რეანიმატოლოგების მიერ, ასევე საერთაშორისო ინტერნეტში არსებული რესურსებიდან გამომდინარე გადამზადება ვიდეო გაკვეთილები, ეს ამუნიციის ჩაცმა გახდა, ჩვენ მომარაგებული ქონდა წინასწარ, რო არ მოგატყუოთ ჩვენი ავიცი შემიძლია რეკლამაც გაუწიო ბატონი ზურაბ უტიაშვილი, რომელიც დღეს ჩვენი დირექტორი ჩვენთვის სამწუხაროდ აღარ არის, მაგრამ სამაგიეროდ შეიძინა გურჯაანმა საუკეთესო მერი შემიძლია ვთქვა და ბატონი ზურაბის ინიციატივით, ვინაიდან მას გამოცდილება ჰქონდა წლების მანძილზე იგი მართავდა საგანგებო სიტუაციების დეპარტამენტს ჯანდაცვის სამინისტროში და ნატოს მზადებებშიც იყო ჩართული, ჩვენ წინასწარ შევიძინეთ და მოვიმარაგეთ ნიღბები, ხელთათმანები, ხალათები,
სახილები, ეს ყველაფერი ჩვენ მზად ვიყავით, რომ კოვიდიანი პაციენტები ინფრასტრუქტურა შევწყვეტ. კოვიდამდე არა, კოვიდი რო დაიწყო, იმის შემდეგ დავიწყეთ ჩვენ შეძენას, სანამ საშუალება იყო, მე ცოტა დეფიციტში წავიდა, თუმცა ჩვენ მარაგები გქონდა. ჩვენ გადავაკეთეთ კლინიკა, კლინიკა ახლა პალატებს ვერ გადავაკეთებდით, მაგრამ რითი გავზარდეთ რაოდენობა საწოლების, გავზარდეთ იმის ხარჯზე, რომ ვინაიდან დაიკეტა ყველა სხვა, ასე ვთქვათ, სერვისები, ქირურგია, გინეკოლოგია, ტრავმატოლოგია, გამოვიყენეთ ეს პალატები, გამოვიყენეთ მათი შესახვევები და მათი საორდინატოროები, გავსუფთავების და დეზინფექციის შემდეგ ჟანგბადი იქნა შეყვანილი ყველა ამ იმაში, სადაც არ ჭირდებოდა რეალურად ეს საორდინატოროში ჟანგბადი ნამდვილად არ ჭირდებოდა. ამიტომ შევიყვანეთ ეს ყველაფერი და ამითი გაიზარდა რესურსი 200 საწოლამდე. შესაბამისად, ექიმები, მედდები გადამზადებულნი იქნენ ამითი და არსადაც არ წავიდნენ, ისინი დღემდე მუშაობენ და მორიგეობენ და დადიან და პალატებში უვლიან პაციენტებს. რამდენი ადამიანია დღეს თქვენი სტაფი? ზოგადად 600-ზე მეტი პერსონალია, მათ შორის ახლა მოწვეულებსაც თუ ჩავთვლით, იმიტომ რომ ჩვენ არ გქონდა ადრე ჰემატოლოგიური განყოფილება, ახლა ჰემატოლოგიც ყავს უკვე ადგილზე, ამბულატორიულ რეჟიმში მომუშავეები და 600-ზე მეტი ადამიანი, მართალი გითხრათ, ახლა სადღაც 450 ამ წუთში სახეზე, იმიტომ რომ ასაკობრივიდან გამომდინარე ზოგი უხელფასოშია, ზოგი იმაშია, მაგრამ არავინ არ გაგვიშვია ჩვენ. როგორც კი ჩვენ ისევე მრავალპროფილიანი გავხდებით, არ ყოფილა. არავითარ შემთხვევაში არც ერთი ადამიანი ჩვენგან არ წასულა, დროებით არიან ზოგიერთები წასულები, რა თქმა უნდა, მაგრამ ისინი ითვლებიან, დარწმუნებული ვარ ჩვენ შტატში ისევე და როგორც კი კოვიდი მორჩება და იმედია მალე დამთავრდება და ავამარცხებთ ამ პანდემიას, შესაბამისად ისინი დაგვიბრუნდებიან ისევე. ექიმები თუ არიან ნაცრილები, ბატონ გოგა? ექიმების შემიძლია ვთქვა, რომ 100% არის აცრილი, ოღონდ შემიძლია რამოდენიმე შეიძლება არ იყოს აცრილი თვალსაზრისით, რომ ახალი გადატანილი აქვს. დიახ. და ანუ ფიზიკურად არ შეიძლება. ფიზიკურად ხო, არ არის მაგის დრო, თუმცა რამოდენიმე ექიმი, რომელმაც საკმაოდ მძიმედ გადაიტანა, სხვათა შორის არ დაელოდა იმ რაღაცა პერიოდის გასვლას და მაინც აიცრა. აქედან მედდების უმეტესობა, მე 100%-ს ვერ ვიტყვი, აქაც, იმიტომ რომ უმეტესობა აცრილია და ისინი, ვინც გადატანილი აქვთ, ახალი გადატანილი, ისინი არ არიან აცრილები, პრობლემა გვაქვს ტექნიკურ პერსონალთან, რომლებიც გადატანილები აქვთ და ჯერჯერობით თავს იკავებენ ნაცრაზე, ვინაიდან გადატანილი აქვთ და ეგრეთ წოდებულ დამლაგებელ სანიტრების, საკმაოდ უმცროს პერსონალზე, რომელთანაც 100%-ით ჯერ ვერ გავედით, თუმცა იმედია ცოტა ხანში გავალთ აუცილებლად. პანდემიის თემა საკმაოდ ვრცელია, ამოწურვა გაგვიჭირდება ერთ გადაცემაში, მაგრამ მაინც რომ თქვათ რეზუმე გავაკეთოთ, რა იყო მთავარი გამოწვევა თქვენი საავადმყოფოსთვის პანდემიის დადგომიდან დღემდე, რაც ყველაზე დიდ სირთულეს წარმოადგენდა, რა შეიძლება გამოიყო თქვენ ამ ბრძანეთ დეფიციტი, გარკვეული, ასე ვთქვათ, ინვენტარის თუ საჭიროებების, ეს თუ სხვა კიდევ რამ, რაც დაუშვათ მუშაობის ელემენტარულად მე სულ მიჭირს წარმოვიდგინო, როგორ მუშაობენ ექიმები ამ სკაფანდრებში თუ რაც ქვია ამუნიციაში, მაღალ ტემპერატურაზე, მოძრაობაში, რამდენად ახერხებენ ისინი სრულფასოვან მომსახურებას ამ ყველაფრის ფონზე, როცა კოვიდზე გვაქვს საუბარი უშუალოდ. ბატონო. პრობლემა რა თქმა უნდა, როგორც ყველას ისე ჩვენს დაგვიდგა, იმიტომ რომ როგორც კი რაოდენობის მატება წამოვიდა და ჯანდაცვის სექტორზე წამოვიდა ზეწოლა, შესაბამისად გაჩნდა რაღაცეების დეფიციტი. დეფიციტი იყო პირბადის, ვინაიდან მოგეხსენებათ პირბადეს ეს არის ქირურგიული პირბადე, რომელიც მინიმუმ 3 შრიანი უნდა იყოს და მისი სასიცოცხლო ხანგრძლივობა არის მაქსიმუმ 4 საათი. ისიც გააჩნია რა პირობებში, ხა თუ ზაფხულში ხარ და ცოტა მეტი ამონაორთქლი არის, ტემპერატურული მითის მალე სველდება, აქედან გამომდინარე შეიძლება ის შემცირდეს უფრო ნაკლებად. რაც შეეხება კლინიკაში არსებულ სიტუაციას, როდესაც შედიხარ პაციენტთან ერთია, როდესაც ისე დადიხარ მეორეა, ურთიერთობაში მესამე და ამიტომ ძალიან ბევრი რაოდენობა, ეხლა ექიმები რა თქმა უნდა ჩვენი ძალებითაც ვიძენთ ამას და კლინიკის ურთიერთობაში კიდე როდესაც პაციენტთან შედის, ამას კლინიკა ამარაგებს, თავისთავად ცხადია. მაგრამ ჩვენ წინასწარ ქონდა მეთქი მომარაგებული და ის რაოდენობა, დეფიციტი პრაქტიკულად არ გვიგრძნია. აქ იმაზე არ არის საუბარი, მე ხედვაზეც არის, ძალიან ბევრი თავიდან დაიწყეს, რომ პაციენტებთან ყველა შესვლაზე იწმებდნენ თლიან ამუნიციას. ეს აბსოლუტურად არასწორი იყო, ეს იყო ძალიან ზედმეტი ხარჯის გაწევა, იმ თვალსაზრისით, რომ არ არის ამის აუცილებლობა.
თუ манипуляციას არ ატარებს სასუნთ გზებზე, საიდანაც გადამოდის ეს ვირუსი და გადაცემის გზა არის აირწვეთოვანი, მანამდე შენ ეს არ გჭირდება. პაციენტი დაცულია ნიღბით, შენ დაცული ხარ ნიღბით. გიგეთია ერთჯერადი ხალათი, ხელთათმანი გაცვია. და გადამოდების შანსი ნულია. შანსი არის ნული. და თავარი პრობლემა მე თუ მკითხავ უკვე აქ წმინდა პრაქტიკული თვალსაზრისით ვიტყვი, როდესაც ფილტვის დაზიანების პროცენტის შეფასება ხდება, მოდით ესე ვთქვათ, ყრუდ ბრმად არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რენტგენოლოგიური კვლევები არსებობს, რენტგენი კეთდება, კომპიუტერული ტომოგრაფია კეთდება და ამ შემდეგ, მაგრამ ყრუდ რატომ გულისხმობ, ვიცით რომ მოსმენა არ ხდება პაციენტის. შესაბამისად ჩვენ არ ვიცით მისი ფიზიკალური მონაცემები. ხო, ახლა რეანიმაციაში ალბათ მოხდება, იმიტომ რომ რეანიმაციაში როცა შედიან, იქ რა თქმა უნდა მთელი ეს არის ამონდიროვანი, იმიტომ რომ ღია არის, სისტემები ღია, აქედან გამომდინარე ყოველ წუთში შეიძლება ჩარევა მოხდეს და ამიტომ იქ იმის დრო არ არის, რომ გამოიცვალო, ჩაიცვა და ისე შეხვიდე და რაღაცა. ახლა ზედამხედველობის კუთხით რა თქმა უნდა შეხვალ ნიღბით და ჩაჩით და ხალათით, მაგრამ აი ასეთი შემთხვევებისთვის იქ ვერ გაიკეთებ ხო ელემენტარულად ფონედოსკოპს და აქაც არ არის მიზანშეწონი. ანუ ეს ჩავთვალეთ თითქოს და აი ზუსტად ამან გვიბიძგა იმისკენ რომ ქირურგიული პროფილის პერსონალიც იქნა ყოფილიყო გამოყენებული, იმიტომ რომ ქირურგიული პერსონალი ხა ისეთი მოდით ესე ვთქვათ, ისეთი მომზადებულები თერაპიული კუთხით არ არიან, როგორც თერაპიული პროფილის სპეციალისტები და აქედან გამომდინარე მასთვის ეს შეფასება ზედმეტი იყო არ იყო აუცილებლობა და მხოლოდ და მხოლოდ ანალიტიკური სისტემით და რაც მთავარია ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ეგრეთ წოდებული კონსილიუმის სისტემა, რასაც ქვია და კონსილიუმზე იცით რომ რამოდენიმე სპეციალისტი ზოგადად კონსილიუმი როცა ტარდება ერთი პაციენტის ირგვლივ მისი საინტერესო შემთხვევებიდან გამომდინარე რამოდენიმე სპეციალისტი იკრიბება ხოლმე. ჩვენ დაახლოებით 20 ადამიანი აკეთებს აი ამის რეზუმირებას ყოველი შეიძლება არა, იმიტომ რომ ბანალური შემთხვევებიც არის, ხო, მაგრამ არის ცოტა ისეთი რთული, საინტერესო შემთხვევები და 20 ადამიანის ურთიერთობით ისაზღვრება მისი მკურნალობის ტაქტიკა, რა თქმა უნდა, სხვა პროფილის ადამიანები ალბათ. სხვადასხვა პროფილის. ამ შემთხვევაში უკვე კოვიდის მიმართულება, მაგრამ იცით რა არის ახლა პაციენტს, რომელსაც კი კოვიდი დაემართა, მაგრამ მას აქვს რაღაცა ქრონიკული დაავადება, ხო, იქ ენდოკრინული დაავადება, იქ კარდიოლოგიური დაავადება, იქ შეიძლება რაღაცა ქირურგიული დაავადებას ჰქონდეს, იგივე ფილტვების რაღაცა არის ესეთი ბულა ფილტვებში, რომელიც რამოდენიმე ასე ვთქვათ, ფილტვის პატარ-პატარა ალვეოლების გაერთიანებით იქმნება ეს ბულა და ანუ იქ ისედაც ელასტიურობა დაქვეითებულია, კოვიდის დროს ისედაც ქვეითდება ელასტიურობა და შესაბამისად ამისი პრობლემა ხდება უკვე სუნთქვითი უკმარისობის გამოვლენით. და ამიტომ ასეთი მიმართულებით თორაკალური ქირურგი, ზოგადი ქირურგი თუ რამე ორი ოპერაცია ჩატარდა ჩვენთან კოვიდ პაციენტზე, რომელსაც მწვავე ხონდა ერთ მწვავე გაუმალობა დაემართა, ერთ ქოლეცისტიტი დაემართა მწვავე კალკულოზური გაჭედილის გამო. ამიტომ ამის ყველაფრისთვის ჩვენ მზად ვიყავით, იმიტომ რომ 24 საათიანი მორიგეობა მიუხედავად იმისა, გვჭირდება არ გვჭირდება ანესთეზიოლოგი მორიგეობს. ანესთეზიის მედდა მორიგეობს. ქირურგი ყოველღამე არის, კარდიოლოგი ყოველღამე არის. თერაპევტებზე აღარაფერს ვამბობ, იმიტომ რომ რამოდენიმე და რეანიმატოლოგებზეც არაფერს არ ვამბობ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 3 რეანიმატოლოგი მორიგეობს დღითა და ღამით, იქით 2 დამხმარე, უმცროსი ექიმის სახით, სულ 5 მორიგეობს, არ მოიგინეთ. ანუ ეს რესურსი ჩვენ გქონდა და სახელმწიფოს დახმარებით მათი ანაზღაურებაც აიწია და შესაბამისად იქ უკვე პრობლემა მათ მოეხსნათ. ყველაზე აქტუალური კითხვა ალბათ ამ გადაცემაში და ზოგადად დღეს რა მდგომარეობა გვაქვს თქვენს კლინიკაში, რამდენი ადამიანი არის მოთავსებული COVID პაციენტს გულისხმობ და მათ შორის რეანიმაციაში რამდენი არის? ხო, ახლა ამასთან დაკავშირებით ალბათ თქვენ თვალყურს ადევნებთ ყოველდღიური მონაცემების სტატისტიკას და შესაბამისად ვიტყვი რომ მიუხედავად აი ესეთი დიდი ციფრებისა 4000-ზე ზევით, 3000-ზე ზევით, 5000-იც იყო, ხო, 5000-ზე მეტიც იყო. მიუხედავად ამისა, ჯანდაცვის სექტორზე დიდი ზეწოლა არ განხორციელებულა, მაგრამ აქ შემიძლია მრავალი წერტილი დავსვა და რატომ? 200 საწოლიდან ამ წუთში დღესდღეობით ჩვენთან დატვირთულია 121 საწოლი. დღეს დილის მონაცემებს გეუბნებით, მაგრამ რეანიმაციული საწოლები სრულად არის დატვირთული. ანუ რასთან გვაქვს საქმე? ერთის მხრივ არის მსუბუქი შემთხვევები და რაც ალბათ აცრების დამსახურებაა, შემიძლია ვთქვა, რომ აცრის დამსახურება ის რაც არის მსუბუქი შემთხვევები და არის მძიმე შემთხვევები, რომელიც აუცილებლობის დამსახურებაა. რეანიმაციას რასაც. იმიტომ რომ რამოდენიმე შტამია, რომელსაც ალბათ, ეს დელტა შტამი, რომელიც ძირითადი
მასა ამითი ავადდება, მაგრამ უკვე შემოსულია დელტა პლუსი და უკვე შემოსულია დელტა 2 პლუსი, რომელიც ამ დელტასთან შედარებით საკმაოდ დიდი პროცენტებით უფრო აგრესიულია და უფრო მეტად გადამდებია. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 10 რა იცავს. ამიტომ მოუწოდებ კიდევ ერთხელ ყველას მსმენელს, რომ გთხოვთ აიცრათ ხალხი. მეც გიერთდებით სრული შემადგენლობით. კიდევ ერთხელ ვიტყვი Pfizer-ით. არის ამის საშუალება საქართველოში, აიცერით Pfizer-ით. თუ თქვენ გეშინიათ Pfizer-ით, აიცერით Sinovac-ით, მაგრამ იცოდეთ, რომ 2 თვეში ისევ დაგჭირდებათ აცრა. ამიტომ ჯობია აიცრათ Pfizer-ით. იმედი მაქვს მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ შეძახილს სწორად მიიღებს, იმედი მაქვს რომ გააქტიურდება კვლავ, იმიტომ რომ ზაფხულში კარგი მაჩვენებელი გქონდა აცრების. მე პირადად სიმართლე გითხრათ ავიცერი Sinopharm-ით და ორივე აცრა გავიკეთე და არანაირი ისეთი უკუჩვენება ამას არ მოყოლია და კიდევ ერთხელ გიერთდებით მეც და მთელი ჩვენი შემადგენლობით მოგიწოდებთ აიცრათ მეგობრებო, იმიტომ რომ ეს ჯაჭვი უნდა გაუწყვიტოთ, ეს უბედურების ჯაჭვი, რომელიც ტრიალებს და აი ხედავთ ახლა ბატონი კოკა გვიყვება ექიმების ყოველდღიურ ცხოვრებაზე და იმ მოცემულობაზე რაც არის თითქმის ყველა რეანიმაციული ადგილი დაკავებულია დღეს მათ საავადმყოფოში და ასეთი ვითარება ძალიან ბევრ საავადმყოფოში სამწუხაროდ. ნუ მძიმე თემას ვეხებით, მაგრამ ამას ვერ გავექცევით, ვინაიდან მედიცინაზე ვსაუბრობთ. დღეს ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ და გავაგრძელებთ საუბარს. მე შეგახსენებ დღეს წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფოს ხარისხის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი კოკა გეგეშიძე გვესწრა და ჩვენ საუბარს აუცილებლად გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემებს უნდა შევეხოთ, ასევე წინგველის გათამაშება, ყურადღებით იყავით, არ გამოგრჩეთ, ეს არის მომავალი თაობის ბიზნესი. რადიო ჩვენებურის პირდაპირ ეთერშია ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. გადაცემის სპონსორია კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია Kaspersky. Kaspersky. გააქტიურე მომავალი. რეკლამა. ლუდის მოყვარულთა საყურადღებოდ. საშემოდგომო აქცია ლუდის მაღაზია კრომბახერისგან. ლუდის დღეები პეტრიცის ფილიალში გრძელდება 30 ნოემბრამდე. ყოველი ლიტრი გერმანული, ჩეხური, ბელგიური ჩამოსასხმელი ლუდი 20%-იანი ფასდაკლებით. ჩვენთან დაგხვდებათ კრომბახერი, პაულანერი, ბუდვაიზერი, ბერნარდი, სტაროპილსენი და სხვა ორიგინალი, გერმანული, ჩეხური და ბელგიური ლუდი ერთ სივრცეში. მისამართი: დიდი დიღომი, პეტრიცის 10, ტელეფონი 577 59 0096. ლუდის მაღაზია კრომბახერი პეტრიცზე. მოიწყვე ლუდის ზეიმი. ჯეკპოტ ბორბალი კრისტალბეტზე. ითამაშე სპორტი და სლოტები, დაატრიალე ბორბალი ყოველდღე და მოიგე მომენტალური პრიზები ან გარანტირებული ჯეკპოტები 10 მილიონ ლარიანი საპრიზო ფონდიდან. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. გამარჯობა, კომპანია K Group-ი გისმენთ. რით შემიძლია დაგეხმაროთ? დახმარება ნამდვილად მჭირდება. სახლს, რომელიც შევიძინე, სჭირდება ჭიშკარი მეტი დაცულობისთვის, კიბე მეტი სილამაზისთვის და კარის გამოცვლაც არ იქნებოდა ურიგო. დამეხმარებით? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით როგორ შეგიქმნათ იდეალური გარემო. კომპანია K Group-ი გთავაზობთ ნაკეთობების ფართო არჩევანს, მომსახურების idеალურ პირობებს, განვადებას და უფასო მონტაჟს. მეტი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 599 86 87. კომპანია K Group-ი ყოველთვის თქვენ სამსახურში. შექმენი ეკოლოგიურად სუფთა გარემო შენს საცხოვრებელ და საოფისე სივრცეში. ეკოვუდი გთავაზობთ ფიჭვის, ლარიქსის, მუხის და ტროპიკული ხის სახეობებისგან დამზადებული და პროფილირებული მასალების დიდ არჩევანს. ეკოვუდის ახალ შოურუმში დაგხვდებათ. კედლისა და ჭერის პანელები, ხის კიბის საფეხურები, იატაკისა და ტერასის მასალები, პარკეტი, ხის საავეჯე დაფები და სამზარეულოს ზედაპირები. ეწვიეთ საიტს ecowood.g ან გვესტუმრეთ ახალ მისამართზე. წყალსადენის ქუჩა 21. ტელეფონი 571 20 40 40. ლუდის მოყვარულთა საყურადღებოდ. საშემოდგომო აქცია ლუდის მაღაზია კრომბახერისგან. ლუდის დღეები პეტრიცის ფილიალში გრძელდება 30 ნოემბრამდე. ყოველი ლიტრი გერმანული, ჩეხური, ბელგიური ჩამოსასხმელი ლუდი 20%-იანი ფასდაკლებით. ჩვენთან დაგხვდებათ კრომბახერი, პაულანერი, ბუდვაიზერი, ბერნარდი, სტაროპილსენი და სხვა ორიგინალი, გერმანული, ჩეხური და ბელგიური ლუდი ერთ სივრცეში. მისამართი: დიდი დიღომი, პეტრიცის 10, ტელეფონი 577 59 0096. ლუდის მაღაზია კრომბახერი
აფერი პეტრიცე მოიწვე ლუდის ზეიმი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია GI კრედიტი გთავაზობთ უნიკალურ შესაძლებლობას. დაემტკიცე და გაიტანე 100,000 ლარამდე იპოთეკური სესხი მხოლოდ ერთ დღეში და შეხვდი ახალ სეზონს ახალ სახლში. დავით აღმაშენებლის 86, მეტრო მარჯანიშვილთან. ტელეფონი 596 10 22 26. GI კრედიტი, მარტივი სესხები, მეტი შესაძლებლობები. ჩვენებურის სარეკლამო სამსახური 579 30 70 70. რადიო ჩვენებურის პირდაპირ ეთერშია ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. გადაცემის სპონსორია კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი. კასპერსკი. გააქტიურე მომავალი. კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი წარმოგიდგენთ ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე. რა გამოწვევების წინაშეა ბიზნესი საქართველოში? კრიზისიდან გამოსვლის გზები ახალი რეალობის პირობებში. ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების კომპეტენტური აზრი და გადაწყვეტილებები პირდაპირ ეთერში. ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე. მომავალი თაობის ბიზნესი. ჩვენებურზე. კასპერსკი. გააქტიურე მომავალი. მეგობრებო, ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში. ეს მომავალი თაობის ბიზნესია. შეგახსენებთ ჩვენი სპონსორი გახლავთ კომპანია კასპერსკი, რომელიც დაარსდა 1997 წელს. მისი მისია გახლავთ კიბერსივრცის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. კომპანია კასპერსკის ტექნოლოგიებით დაცულია 400 მილიონზე მეტი მომხმარებელი, ემსახურება 270,000 კორპორატიულ კლიენტს და მსოფლიოს 30 ქვეყანაში ყავს ლოკალური წარმომადგენელი. სწორედ ჩვენი სპონსორი დააწესებს დღესაც პრიზებს. კითხვას დავსვამთ ტრადიციულად 3 სავარაუდო პასუხი და თქვენ მოიგებთ პრიზს ან მოიგებთ სანუგეშო პრიზს. მოკლედ ყველა ვარიანტში პრიზის გარეშე არ დარჩებით, თუმცა ამას ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდებით. ახლა კი მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფოს ხარისხის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი კოკა გეგეშიძე, ექიმი და აქვე გეტყვით, რომ ეს კლინიკა, ეს საავადმყოფო მდებარეობს ლუბლიანას 33 ნომერში. ანუ გახსოვთ ალბათ ის პლეხანოვზე მდებარეობდა აღმაშენებლის გამზირზე და უკვე 2012 წლის შემდეგ აღნიშნული კლინიკა გადმოვიდა ლუბლიანას ტერიტორიაზე და სწორედ იქ შეგეძლიათ ესტუმროთ და მიიღოთ სხვადასხვა დახმარება. ჩვენ ძალიან ბევრ საკითხზე ვისაუბრეთ, თუმცა უშუალოდ ბატონი კოკას საქმიანობის ნაწილში მინდა ახლა შევეხო სწორედ ხარისხის მართვას და საკითხს, რომელიც ბატონო კოკა მოდი ვაღიაროთ, რომ ბევრ დაწესებულებაში არ მინდა კონკრეტულად ჩამოთვალო ჩემი პირადი შემთხვევები, როგორც პაციენტისა, მე არ მაქვს შეხება პროფესიული სამედიცინო სფეროსთან, მაგრამ როგორც აი ამ დახმარების მიმღები ადამიანი, თავისუფლად და ადეკვატურად შემიძლია შევაფასო, სად როგორი ვითარება ხარისხის მხრივ. გულისხმობ როგორც ექიმების მომსახურების და მუშაობის ხარისხს, ასევე მთლიანად ჰიგიენიდან დაწყებული, დამთავრებული დანადგარების დავუშვათ სიზუსტით და მეცაც გეტყვით ერთ-ერთ ლაბორატორიაში ესეთი შემთხვევა შემექმნა, ეს არ არის კლინიკასთან მიმაგრებული ლაბორატორია, დამოუკიდებელი ლაბორატორია, არ მინდა დავასახელო, რაღაც ასე ვთქვათ, ეს ძალიან ცუდი შემთხვევა იყო, როცა მე ანალიზებში ქოლესტერინის ანალიზი გავიკეთე და რაღაც სასწაული შედეგი ამოვარდა. და ექიმას ასწრაფოდ რაღაც გენეტიკური კვლევაც კი ჩავატარ გერმანიაში გავაგზავნე და აღმოჩნდა, რომ არ მაქვს ეს პრობლემა გენეტიკური. შემდეგ უბრალოდ მივედი, რაც უბრალოდ აი ჩემით მივედი ამ დასკვნამდე, რომ გადამემოწმებინა სხვა ლაბორატორიაში არც რეკლამის თვალსაზრისით მეორესაც არ დავასახელებ. უფრო პოპულარულში, უფრო მრავალპროფილულ ლაბორატორიაში და უფრო ასე ვთქვათ ძლიერში ჩემი ხედვით. აბსოლუტურად სხვა ანალიზი. ცნობილება იყო დაახლოებით 30%-ში ორ ანალიზში, სხვადასხვა ანალიზში. იმის თქმა მინდა, რომ მე როგორც გავარკვიეს თქვენს კოლეგებთან, თურმე აქ უნდა ჩატარდეს ეგრეთ წოდებული კალიბროვკა რაღაც პერიოდში ერთხელ და პატარა ლაბორატორიებს ამის საშუალება დიდად არ აქვთ, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირი მომსახურებაა და
ეს თქვა ეკონომიის თვალსაზრისით აი ესეთი რამ ხდება. სამწუხარო ამბავია. მსგავსი შემთხვევები ხდება კლინიკებშიც და ამას ვერ დავემალებით, რაც არ უნდა ვეცადოთ რომ ასე ვთქვათ ჭრილი არ მივაყენოთ მათ საქმიანობას. მოდი ახლა ვისაუბროთ კონკრეტულად თქვენ საქმიანობაზე. ხარისხის მართვა, რას გულისხმობს ზოგადად ეს თქვენი განყოფილების საქმე უშუალოდ რას წარმოადგენს და რა მეთოდებით ახორციელებთ აი ამ ხარისხის კონტროლს თქვენს კლინიკაში. მოდით მე ამ კითხვაზე პასუხის გაცემას თქვენი შემთხვევიდან დავიწყებ რა. დიახ. ანუ ნებისმიერი ლაბორატორია ვალდებულია მინიმუმ წელიწადში ერთხელ, დიახ. მინიმუმ და იმის მიხედვით თუ რა აპარატს თუ აქვს თავისი პასპორტში რაც უწერია, იმის შესაბამისად, მაგრამ არა ნაკლებ წელიწადში ერთხელ აი ეს კალიბრაციის გაკეთება. დიახ. კიდევ ერთი მომენტი. აუცილებელია წელიწადში ერთხელ გარე კონტროლი. ანუ რას გულისხმობს? სტანდარტული კვლევები ამ ლაბორატორიაში ამ აპარატზე ჩატარებული უნდა გადამოწმდეს სხვა სერტიფიცირებულ ეს თავად ლაბორატორიამ უნდა თავად ლაბორატორია კი ბატონო. აკეთებს. ანუ თუ კლინიკას ეკუთვნის, კლინიკის ზალებით კეთდება ეს დიახ. ყველაფერი. დიახ. ანუ ეს არის აუცილებლად ჩასატარებელი. რაც შეეხება მეორე მომენტს, ახლა ხარისხთან დაკავშირებით რახან ვსაუბრობთ, არსებობს სამედიცინო ზოგადად შეცდომები, მოდით ესე ვთქვათ რა, უშეცდომო ადამიანი არ არსებობს. ვინც მუშაობს, შეცდომას უშვებს. დიახ. და შეცდომებს აქვს რამოდენიმე მოდელი. მე ამას ახლა სტუდენტებთან ვკითხულობ ხოლმე ხარისხის მართვასთან დაკავშირებით და იქ არის ესეთი სუბიექტური მოდელები, ობიექტური შეცდომები და ანუ სისტემური შეცდომები, სუბიექტური და ობიექტური, ანუ იურიდიული შეცდომები. ეხლა რას გულისხმობდი ამ შემთხვევაში? ორი ვარიანტია იმ თქვენ ლაბორატორიაში. ეს იყო კალიბრაციის მიზეზი, თუ ამოწერის მომენტში მძიმე შეეშალათ და აქეთ დაწერს. ანუ ეს განსაკუთრებით რეცეპტებს ეხება ხოლმე, როდესაც რეცეპტურა იწერება, მძიმეს აქეთ დაწერა, ჯერ შემცირდება, აქეთ დაწერა, ჯერ მოიმატებს, დოზირება და ნუ მერე პრობლემა იქნება. არსებობს სისტემური შეცდომები, რა თქმა უნდა, როდესაც იძულებული ხარ რაღაცა ისე გააკეთო, რომ არასწორად აკეთებ, იმიტომ რომ კანონი ამას გთხოვს. დიახ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რა, მაგალითად საქართველოში არავინ რაც არ უნდა კანონი დაარღვევა, არ დაგსჯის თუ შენ. ანუ მე კანონის დარღვევას სხვანაირად გულისხმობ სამედიცინო კანონმდებლობაზე. არა იურიდიულ. ხო, არა, სამედიცინო მარეგულირებელ დოკუმენტებზე მაქვს საუბარი, როდესაც guidelines-ზე და პროტოკოლზე მაქვს საუბარი. ეს შეგიძლია დაარღვევა, მე არ ვამბობ სხვანაირად, მხოლოდ და მხოლოდ guideline პროტოკოლის დარღვევაზე გულისხმობ, მაგრამ თუ შენ პაციენტის ინტერესიდან გაუმდინარე დაარღვიე ეს guideline-ის ან პროტოკოლის მოთხოვნები და იქნება დასაბუთებული და პაციენტისთვის ეს კარგია, არავინ არ დაგსჯის ამას. ანუ ეს სიტუაციები განსასაზღვრავია, რაც შეეხება ხა ზოგადად ხარისხის სამსახურს. დიახ. მოგახსენებთ, რომ მე 95 წლიდან მუშაობ ხარისხთან მიმართებაში და აი სამედიცინო დაწესებულებაში მარეგულირებელი დოკუმენტაციით და ანუ მინდა ვთქვა ჯანდაცვის სისტემის მხრიდან, ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან არანაირი მარეგულირებელი არ არსებობდა და არანაირი დავალდებულება არ იყო, რომ დაწესებულებას ყოლოდა ხარისხის მართვის სამსახური. მხოლოდ 2012 წელს გამოვიდა ბრძანება და დაავალდებულა სტაციონარები. მე ვთვლი, რომ ამბულატორიებსაც სჭირდებათ უკვე, იმიტომ რომ ბევრი გამსხვილდა, ბევრი სხვადასხვა ნიუანსებით დასპეციალდა. ეს ეხება, რა თქმა უნდა, როგორც პოლიკლინიკურ მულტიპროფილიანს, ასევე სადიაგნოზო ამბულატორიებს, საკონსულტაციო ამბულატორიებს, იმიტომ რომ განსაკუთრებით სტომატოლოგიურებს. ანუ აქედან გამომდინარე, ალბათ ცოტა ხანში ამასაც მიიღებს ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო, იმიტომ რომ იქ რაღაცა დიადი გარდაქმნები მიმდინარეობს და ცოტა სიკეთისკენ მიდის და ვნახოთ, იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. რაც შეეხება რას უნდა მართავდეს ყველაფერს. დაწყებული ასე ვთქვათ, თვალი ჭამს და თვალი სვამს ვიზუალიდან, დამთავრებული ბაქტერიული შემოწმებით. თქვენ სამსახურს ყველაფერი ეს ეხება. ეხება. ოღონდ როგორი ვარიანტია, იცით? აქ არის რამოდენიმე ტიპის მიმართულებით მართვა. ეს არ შეიძლება ერთმა ადამიანმა გააკეთოს ყველაფერი. ეს არის გუნდური მართვა, თუმცა უშუალოდ
ვიღაცეების სრულყოფილად არიან ხარისხის სამსახურში დატვირთულები და დასაქმებულები, მაგრამ არის ამას ქვია მართვა ჰორიზონტალური კავშირებით, ეგრეთ წოდებული. ეს არის კონკრეტული შემთხვევის, კონკრეტული პრობლემის შესწავლის დროს სხვადასხვა განყოფილები და სხვადასხვა სერვისებიდან ადამიანების გამოთხოვა და მათი ჩართვა ამ საკითხში. რაც თავარია ხარისხი, ხა როგორი მომენტია, იცით, ყველას უნდა რომ ხარისხიანი სერვისი მიიღოს. მაგრამ არ არსებობს იდეალური ხარისხი. ანუ ეხლა არ მინდა ეხლა ერთ-ერთი პიროვნების, რომელიც ინტერნეტ ვარსკვლავი არის ჩვენი და ავეცეს ხო, მაგრამ არის Rolls-Royce და არის Jiguli, ხო? ეხლა Rolls-Royce ყველა ვერ შეწდება. ამიტომ რომ ვისწრაფოთ ჩვენ რომ Rolls-Royce-ის დონის მანქანა გავაკეთოთ, არ გამოგვივა არაფერი. ძალიან ბევრ რესურსს დავხარჯავ, ძალიან ბევრ ფინანსებს დავხარჯავ და შეიძლება ვერ მივახციოთ იქამდე, შეიძლება მივახციოთ კიდეც, მაგრამ ჩიტი ბრძოლად არ ღირს. თავარი არის ხარისხში რა, მიიღოს მისაღები ხარისხი. და ადამიანმა, პაციენტმა ჩვენ შემთხვევაში თვითონ უნდა აირჩიოს, რომელი უღირს, იაფიანი და უხარისხო სერვისი თუ შედარებით ძვირიანი და უფრო მეტად ხარისხიანი. აი ამაზე არის აქცენტირება გაკეთებული. შესაბამისად ამისთვის არის კონტროლი საჭირო. ამისთვის მთელი გუნდი მუშაობს, თუმცა ძალიან მე მინდა გითხრათ, რომ ერთი მიმართულების ხედვა არ მომწონს მე ჩვენი ასე ვთქვათ ჯანდაცვის სისტემაში. ეს არის აქცენტირება და რატომღაც ჩაციკლება დოკუმენტაციის შევსებაზე. ბიუროკრატიული კუთხით რა. ეხლა რატომ მაქვს მხედველობაში ეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი რესურსი იხარჯება ამ მიმართულებით. ადამიანურიც და მატერიალურიც. აქედან გამომდინარე, ეს რომ ჩვენ ცოტა გამოგვენთავისუფლებინა, უფრო მეტად იქნებოდა აქცენტირება და შედეგი ხარისხიანად. ბატონ გოგა, შეიძლება ახლა ექიმების ხარისხზე საუბარი ცოტა რთული იყოს, მაგრამ პროფესიონალიზმი ყოველთვის მაინტერესებს. თქვენი სამსახური თუ ის არის სავალდებულო 2012 წლიდან როგორც თქვენ ბრძანეთ და ალბათ ყველა კლინიკას ყავს მსგავსი სამსახურის თანამშრომლები. თქვენ ბრძანეთ, რომ რამდენიმე ძლიერი ექიმი მოიზიდეთ სხვა კლინიკებიდან, ასევე გადინება მოხდა. ექიმის პროფესიონალიზმის ხარისხის კონტროლიც გეხებათ თუ ამას უკვე სხვა სამსახური აკონტროლებს და როგორ ხდება მათი შერჩევა? ეს იყო როგორც სიტყვიან ჩამჭრელი კითხვა. თუმცა ჩამჭრელ კითხვებსაც პასუხობთ და მარტივსაც. მე ვიცი რომ აქ წელში გამართული ხართ და ამიტომ სამამ. ეხლა რაშია საქმე უყურეთ, წესით და რიგით არსებობს ეგრეთ წოდებული ადამიანური რესურსების მართვის განყოფილებები. HR ეგრეთ წოდებული. ანუ პროფესიული შემოწმება და პროფესიული კონტროლი არის ამ სამსახურის პრეროგატივა. მაგრამ HR-ის სპეციალისტი სამედიცინო დარგში კონკრეტიკას ვერ დადებს. იმიტომ რომ არ არის სამედიცინო განათლების მქონე ელემენტარულად. რა თქმა უნდა, თან ეხა რომც იყოს, მე მაგალითად ვარ სამედიცინო განათლების, ხო, ვარ თერაპევტი, ვარ ფიზიატრი, მაგრამ მე ქირურგს ვერ შევამოწმებ ის პროფესიონალიზმს. აქედან გამომდინარე, ამისთვის საჭირო არის სხვა ტიპის შემოწმება. მაგრამ მოდი ესე ვთქვათ რა, მოდი მე ვაცხადებ ვაკანსიას. მოდის ადამიანი დებ იმ მოთხოვნებს, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს. თუ ადამიანი მოდის და ამის ყველაფრის აკმაყოფილებს, რა უფლება მაქვს მე მის პროფესიონალიზმში შევიტანო? თქვენ თქვენს არ იყოს შეუცდომელი ადამიანი არ არსებობს. რა თქმა უნდა არ არსებობს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რა, საქმე მან შენმან გამოგაჩინონ. აქ უკვე პროფესიული გუნდი თვითონ გადაწყვეტს ეს ადამიანი საჭიროა მისი ისტორიით? ხო, მისი ისტორიით არის თუ არა შესაფერისი და არის თუ არა ამის გამკეთებელი. აქედან გამომდინარე, ხარისხის სამსახური ამაში ვერ ჩაერევა, თუმცა გააკონტროლებს სისწორეს. თუ ევალება თქვენ სამსახურს უშუალოდ სამედიცინო აღჭურვილობის განახლება, მუშაობის კონტროლი, აი იგივე კალიბროვკაზე ვისაუბრეთ და ასე შემდეგ. აი ამ საკითხებთან როგორ არის? კი ბატონო, ესე იგი, მოდით ესე ვთქვათ, განახლება ჩვენი პრეროგატივა არ არის, თუმცა საკითხის დასმა რო გასაახლებელია, რა თქმა უნდა, ხარისხის სამსახურის და არა მარტო ხარისხის, იმიტომ რომ აქ უკვე მულტიპროფილური კომისია, იმიტომ რომ ჩვენ ინვენტარიზაცია თითქმის ყოველ საჭიროების შემთხვევაში უფრო ადრეც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ უკვე თვითონ განყოფილებების ინიციატივა გამოდის, ხო? იმიტომ რომ
და წელიწადში ერთხელ ინვენტარიზაციის შემთხვევაში გადაფასება ხდება ამ აპარატურის. ამიტომ თუ რაც ვადაგასულია, რაც უკვე მოდით და გამოსულია, მოდიდან გამოსვლას არ ვამბობ, უბრალოდ უფრო ხო რა დაბერდა რა, მოდით ესე ვთქვათ, კი მუშაობს, მაგრამ სწრაფად ვითარდება სამედიცინო სექტორი. ანუ ის შეიძლება კონსულტანტად ყავდეს დიახ, ასაკოვანი, მესმის. მაგრამ აი გადაუდებელი შემთხვევებისთვის დავტოვოთ რა, რომ ვინცობა ერთი რაღაცა გაფუჭზე. რაც შეეხება კალიბრაციას, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის აუცილებელი მოთხოვნა, ნებისმიერი აპარატურა უნდა იყოს დაკალიბრებული. მინიმუმ წელიწადში ერთხელ და მაქსიმუმ რაც უწერია საპასპორტო მონაცემებში, რამდენ ხანში ერთხელ სჭირდება. იმიტომ რომ ხო, და რაც მთავარია კიდე, ამისთვის საჭირო არის პროფილაქტიკა. ვინ აკეთებს ამის პროფილაქტიკას? პროფილაქტიკა ეს არის დენის ცვლილებების პროფილაქტიკა, რასაც ქვია UPS-ები, ეს არის ეს ეხება რენტგენებს, ეს ეხება ვთქვათ კატლაბის მას ანესთეზიო საშუალებებს, აპარატურას და ასე შემდეგ. ანუ UPS-ი თუ არა გაქვს, შენ ვერ იცავ ამას. ხო? შესაბამისად, შენ თუ არა გაქვს დამატებითი ენერგიის წყარო, რომელიც გარკვეული პერიოდის მინიმუმ 3-4 წამი უნდა იყოს, 5 წამი არის მაქსიმუმი, რომ ეს გადაერთოს, იმიტომ რომ მე ის დენის ცვალებადობამ შეიძლება ის დააზიანოს. აქედან გამომდინარე, თუ ესენი არა გაქვს, შენ ესე იგი ვერ მართავ ამ აპარატურას. და რისკის ქვეშ გარ ნებისმიერ შემთხვევაში. ჩვენ ესე ვთქვათ, ვისაუბრეთ ექიმებზეც გაკვირთ, რა თქმა უნდა, რამდენიც დრო გვაძლევს ახლა ჩვენ გადაცემა და ვისაუბრეთ დანადგარებზეც. და აი უშუალოდ თუ შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რამდენი არის პროცენტული მაჩვენებელი ხარისხის თვალსაზრისით საჩივრების, იგივე შენიშვნების პაციენტების მხრიდან თქვენი კონკრეტული საავადმყოფოს შემთხვევაში, აი 100 პაციენტიდან როგორი სტატისტიკა გვაქვს დღეის მდგომარეობით და არის თუ არა მოწესრიგებული სისტემა იგივე მიმართვიანობის პაციენტის მხრიდან. ანუ მე როგორც პაციენტს თუ რაღაც არ მაკმაყოფილებს თქვენს მომსახურებაში, უბრალოდ მკურნალობის პროცესში, ეს არის ექიმის ქცევა და კომპეტენცია, ეს არის დანადგარის ცდომილება და უშუალოდ ან რენტგენის და ასე შემდეგ. არის შემთხვევები მაგალითად, როცა თირკმელში კენჭის დანახვა ზოგ აპარატს შეუძლია და ზოგს საერთოდ ვერ ხედავს და მოცემულობა ერთ იგივე ადამიანის არის. აი ამ შემთხვევაში პროცენტული მაჩვენებელი როგორია, პრეტენზიული მაჩვენებელი და თქვენი, ესე ვთქვათ, ხარისხის სამსახური რა რეაგირებას ახდენს ასეთ მაჩვენებლებზე? გეტყვით, ეხლა მოდით ეს ბოლო 5 წლის მონაცემს გეტყვით. კი ბატონო, საკმარისი იქნება ჩვენი საერთო, ესე ვთქვათ, სახის შექმნა. საშუალო მომართვიანობა, ну მოდი კოვიდამდელი ვთქვათ რა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კოვიდის სხვა მოცემულობა აბსოლუტურად. სხვა მოცემულობა. კოვიდამდელი მაშინ 4 წელი გამოდის, მოდი ესე ვთქვათ, საშუალო მომართვიანობა სტაციონარული პაციენტის, სტაციონარული ისტორიის მომართვიანობაზე მაქვს საუბარი, გახსნიდან ეს არის სადღაც 8000 პაციენტი. სტაციონარში მყოფი. ანუ უხეშად ვთქვათ 5 წელიწადში 40000. 40000-დან მხოლოდ და მხოლოდ 5 თუ 10-ზე მეტი შემთხვევა არ ყოფილა პრეტენზიის. მაგრამ აქაც არის მეორე ქვე პუნქტი. ეს არის ამ 10 შემთხვევიდან და მოდით ესე ვთქვათ, შეეხა ზუსტად მე ნამდვილად არ მაქვს ეხლა. არა, გასაგებია. ასე კი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 10-ზე მეტი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ნებისმიერი ასეთი საპრეტენზიო შემთხვევა, რომელიც რეგულირების სააგენტოში იწერება, განცხადება და შესაბამისად შემოდიან შემოწმებაზე. ანუ მე ეს მაქვს მხედველობაში და არის კიდე იქ უკვე წმინდა ფინანსური თვალსაზრისით არის, როდესაც საყოველთაო ანაზღაურებასთან დაკავშირებით უკვე რეგულირება ერთვება და რაღაცა. ეს არის თქო, ეს არის პაციენტის პირად პრეტენზიები. ხშირად სახელმწიფოს ხედვა და პაციენტის ხედვა ერთმანეთს არ ემთხვევა. გასაგებია ეს სწორია და უშუალო პრობლემა აქ უკვე სხვა რამეზეა საუბარი, პაციენტი კარგად არის, ჯანმრთელად არის წასული, მაგრამ ჩვენ პრობლემები გვაქვს ჯანდაცვის სამინისტროსთან. ეს არის ისტორიის შემსების პრინციპები, რაღაცეები, ფინანსების არასწორი მოთხოვნა. ეგ მეორე საკითხია. რაც შეეხება უშუალოდ პაციენტის, მაქსიმუმზე ვამბობ, ეს არის 10 ვარიანტი, მაგრამ ამ 10 ვარიანტიდან 70-80%, ანუ მინიმუმ 8 შემთხვევა ეხება მხოლოდ ფინანსებს. რატომ მოვთხოვეთ და რაში მოვთხოვეთ ფინანსები? გასაგებია. უშუალოდ მომსახურების ვიმეორებ, აქაც აბსოლუტურად მართლები გამოვედით ყველგან. ეხლა ერთ შემთხვევა ცოტა უხერხულიც იყო რა, მაგრამ დაგვიკორექტირა სახელმწიფო გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ 8 შემთხვევაში, როდესაც პაციენტს არა, იცით რა არის, ვერ იგებს ზოგიერთი, რომ სახელმწიფო ყველაფერს არ აფინანსებს.
ისე რაღაც საყოველთაო ჯანდაცვა არის, გონია რომ მას 100%-ით უნაზღაურდება ეს ყველაფერი, როდესაც მოსთხოვ თანხას. მერე პრობლემები არა, მე საუბარი მაქვს უშუალოდ ექიმის კომპეტენციაზე და ტექნიკაზე. და უბრალოდ მომსახურე პერსონალზე, რომელიც იგივე დაწყებული მიმღებიდან და აი 2-3 შემთხვევა შემიძლია ვთქვა, ესეც იყო, მოდი ესე ვთქვათ, მხოლოდ ეთიკური კუთხით. როგორ ვახორციელებ მე როგორც პაციენტი თქვენთან იგივე პრეტენზიის დაფიქსირებას? ჯერ სანამ არეგულირებულ ორგანოსთან მივალ, რა თქმა უნდა, ხო, არის შიდა რაღაც მექანიზმი. ეგეც წესიდარებით არიციან რა, პრინციპში, იმიტომ რომ პირდაპირ შედიან, მითი რა ქვია, სიტყვიერი პრეტენზიით განყოფილების ხელმძღვანელთან, ლოგიკა ასეთია, სიტყვიერი პრეტენზია განყოფილების ხელმძღვანელთან, თუ არ დააკმაყოფილა მისმა პასუხმა, შემდეგ დაწესებულების ხელმძღვანელთან. აი მერე უკვე მოკვლევას აწარმოებს ხარისხის სამსახური. გასაგებია. ანუ უშუალოდ ჩვენთან ასეთი რომ შემოვიდეს, ესეთი არ არის. სხვა შორის პერიოდი დავაპირეთ ისე ჩამოკიდება, როგორც ძველად იყო ხოლმე ხო იცით არა და არის სხვადასხვა კლინიკებში. კი, ბევრგან არის, ბევრგან მინახია, არ ვიცი, შეიძლება კარგად აქვს დაწყობილი, ჩვენ ვერ ავაწყეთ რა. მოსასმენი აპარატებიც კი დგას ზოგიერთ იგივე სააფთიაქო ქსელში მინახავს მიკროფონები, რომელიც უსმენს დიალოგს, ესე ვთქვათ, უშუალოდ კლიენტსა და ფარმაცევტ შორის და იგივე კლინიკებში ჩემ ხვდა ამას წინათ ერთ-ერთ არ დავასახელებ ერთ-ერთ კლინიკაში იყო ეს მოსასმენი აპარატები თვალსაჩინო ადგილზე. ხო, არა, ეგ რა თქმა უნდა, სადაც ვიდეო გადაღება, გამოკრულიც არის რომ მიმდინარეობს ვიდეო გადაღება, ეს უნდა იცოდე. მთავარი აქ ჩემი კითხვის არსი იმაში მდგომარეობდა რომ არის თუ არა სპეციალურად სისტემა აწყობილი, რომელიც რეაგირებას მოახდენს პაციენტის უკმაყოფილებაზე და როგორც ჩანს ეს ყველაფერი დაალაგებული და გამართული. და მე ერთ შემთხვევას გავიხსენებ, მიმღებში მოხდა ჩვენთან ესეთი შემთხვევა, პაციენტი სასწრაფო მოიყვანა, რომელიც ამბობდა რომ ძლიერი თავის ტკივილები აქვს, სანამ ექიმი მივიდა რა, ძალიან დიდი პრეტენზიებით, ცოტა ისეთი შფოთვებით, აღელვებულებით, ეს მინდა ანალიზს არ გავიკეთებ, ეს მოიძროს, სისხლის ანალიზი არ გაიკეთა, ის არ უნდა გინდა თუ არა გამიკეთე ნარკოტიკი. აჰა. ექიმი რომ მივიდა საქმის გასარკვევად, პაციენტი შერაღა გინდაო და აიღო და დაარტყა ექიმს. ეს საკმაოდ ესეთი რეზონანსული საქმე იყო ეს ყველაფერი. დაარტყა მუშტი ალბათ, ხო? ხო, მუშტი დაარტყა, წააქცია, თვალი. ამის ხა საოპერაციო არ გაუხდა, მაგრამ საკმაოდ დიდი სისჩაქცევა, ორი კვირა ადამიანი იყო ბიულეტენზე. ხო, ხა რა მინდა ვთქვა, ხა ასეთ შემთხვევაში, გასაგებია, რომ ჰუმანური პრინციპებიდან გამომდინარე, ჩვენ ხა საქმე აღიძრა, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა ვიდეო გადაღებული, უბრალოდ ისეთი მომენტი იყო, რომ როდესაც პაციენტს სინჯავ, ეს არ უნდა მოხდეს ვიდეოში. ამიტომ, როდესაც ექიმი მივიდა პაციენტთან, ეს გადაიწია. რა თქმა უნდა. ტიხარი. მისივე უფლებების დასაცავად. რა თქმა უნდა, ხო და იქ რომ დავარდა ეს ექიმი, ეს ხო გადაღებულია ეს ყველაფერი და ამოიღეს და უბრალოდ არ უჩივდა რა, ამან და აქედან გამომდინარე ის მერე არ წავიდა იქითკენ. მაგრამ აი ესეთი შემთხვევა იყო, მაგრამ ეს სამწუხაროდ პაციენტებისთვის ტელევიზიები მოვიდნენ ესენი რაღაცები და პაციენტის დედა იძახდა გაგეკეთებინათ მერე. არა, ასე მარტივად ვერ მოხდება ეს ყველაფერი. ხო, აი ამიტომ ეს ნიუანსები, ესეთი ნიუანსიც იყო. ბატონი კოკა გეგეშიძეა დღეს ჩემი სტუმარი, წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი კლინიკის კლინიკური საავადმყოფოს ხარისხის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი. ჩვენ საუბრობთ სამედიცინო სფეროზე, უშუალოდ კლინიკაზე და ხარისხზე, რომელიც აუცილებელია დღეს თუნდაც პირველ რიგში პაციენტისთვის და შემდეგ თუნდაც მარკეტინგის და კონკურენციის თვალსაზრისით. დაუბრუნდები მე ჩემს სტუმარს ძალიან მალე, ჩვენ სამომავლო გეგმებზეც უნდა ვისაუბროთ, რეკლამა, მცირე სარეკლამო ჭრა და გათამაშების პროცესი მოგვიახლოვდა მეგობრებო, ყურადღებით იყავით, ეს მომავალი თაობის ბიზნესია. რადიო ჩვენებურის პირდაპირ ეთერშია ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. გადაცემის სპონსორია კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი. კასპერსკი. გააქტიურე მომავალი. რეკლამა. დაპორტივდით კრედიტორში თქვენი იპოთეკური სესხით 100,000 ლარამდე. გაიუმჯობესეთ პირობები და საკრედიტო ისტორია. დაგვიკავშირდით 2-373 375 ან შეავსეთ განაცხადი ჩვენს ვებგვერდზე creditor.g. კრედიტორი, თქვენი ფინანსური მხარდამჭერი. რეკლამა ჩვენებურზე.
სამშენებლო სეზონის სპონსორია სარემონტო მასალების მწარმოებელი კომპანია შენ ჯორჯია. ინფორმაციისთვის ესტუმრეთ ჩვენს Facebook გვერდს შენ ჯორჯია ან დაგვიკავშირდით ნომერზე 595 664 664. მისამართი: თბილისი, ქიზიყის 18. შენ ჯორჯია, საქართველოს მასშტაბით. აშენე, შენით. რადიო ჩვენებურის პირდაპირ ეთერშია ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. გადაცემის სპონსორია კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი. კასპერსკი. გააქტიურე მომავალი. მეგობრებო, დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში. მე მინდა შეგახსენოთ, რომ გათამაშება ეხება იმ ადამიანებს, რომელსაც წელს 2021 წელს არ მიუღია ჯერ მონაწილეობა ჩვენს ამ კონკურსში. ეს არის მომავალი თაობის ბიზნესის თანმდევი პროცესი, გათამაშება, სადაც ვათამაშებთ სხვა პრიზებს, ძალიან საჭირო ნივთებს და იმედი მაქვს, რომ დღესაც გვეყოლება გამარჯვებული, თუმცა ბოლო გადაცემებში რატომღაც სწორ პასუხს ვერ გვცემენ, მიუხედავად იმისა, რომ მარტივი კითხვები არის ჩვენგან დასმული და სავარაუდო პასუხებიც არის მითითებული. ტელეფონის ნომერი შეგახსენებთ, კითხვის დასმის შემდეგ უნდა დაგვირეკოთ მხოლოდ და მხოლოდ არა მანამდე, იმიტომ რომ მანამდე წესით და რიგით ვერ გაგცემთ პასუხს. ტელეფონის ნომერი 238 18 90 მეგობრებო, ეს არის ჩვენი ფიქსირებული ნომერი, რომელზეც თქვენ შეგიძლიათ განახორციელოთ ზარი კითხვის დასმის შემდეგ. კითხვა ასეთია: ყურადღება, რას თავაზობს მის მომხმარებელს პროგრამა Kaspersky Internet Security? პირველ რიგში რას თავაზობს? ანუ მისი დაინსტალირების შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ? კომპიუტერზე ვირუსის აღმოჩენის შემთხვევაში. აი თუ აღმოაჩინა Kaspersky Internet Security ვირუსი, რას გვთავაზობს? სამი სავარაუდო პასუხი. პირველი, ვირუსისგან ეგრეთ წოდებულ მკურნალობას, მეორე, 12 საათიან ლოდინს და მესამე, მეგობრის დახმარებას. რომელი არის სწორი პასუხი? პირველი, ვირუსისგან ეგრეთ წოდებულ მკურნალობას, რაღაც სამკურნალო თემას ვეხებით დღეს, სწორედ აი ასეთ ტერმინს ვიხმართ. მეორე, 12 საათიან ლოდინს თავისით განხორციელდება ალბათ რაღაც პროცესი და მესამე, მეგობრის დახმარებას, დაურეკავთ მეგობარს და გითხავთ, რომ აღმოაჩინეთ ტროიანის ვირუსი და რა ვქნა, რა გავაკეთო. რომელი არის სწორი პასუხი? დაგვირეკეთ ნომერზე 238 18 90 და იმისთვის, რომ თქვენ მეტი სტიმული გქონდეთ დარეკვისა და მონაწილეობის, გაგაცნოთ პრიზებს. სწორი პასუხის შემთხვევაში ესეთი კომპლექტი გვაქვს, განსაკუთრებით გეიმერებს უყვართ ამდაგვარი ნივთები, თუმცა მეც სიამოვნებით წავიღებდი სახლში. ეს არის კლავიატურა, სპეციალურად ესეთი ძლიერი корпуსის მქონე და საკმაოდ კარგად აღჭურვილი კლავიშებით კადრში ხედავთ ალბათ და ასევე ესეთი ანატომიური დიზაინის მქონე მაუსი, რომელიც ამ კლავიატურის ნაწილი, ანუ ერთი შემადგენელი ნაწილი გახლავთ, კომპლექტი ესე ვთქვათ. ეს სწორი პასუხის შემთხვევაში გადმოგეცემათ სწორედ ეს პრიზები. ხოლო არასწორი პასუხის შემთხვევაშიც გვაქვს სანუგეშო პრიზი, რომელიც ასევე პრაქტიკული და ძალიან საინტერესოა, 32 გიგაბაიტის ტევადობის მქონე ფლეშ ბარათი, ეგრეთ წოდებული ფლეშკა, რომელთაც გადაიტანთ თქვენთვის სასურველ ინფორმაციას და გამოიყენებთ მას დიდი ხნის განმავლობაში, იმიტომ რომ არის მეტალის корпуსის და უჟანგავი. მაშინ ასე გამიმეორებ კითხვას, რას თავაზობს მის მომხმარებელს კომპანია პროგრამა Kaspersky Internet Security პირველ რიგში, როცა აღმოაჩენს ვირუსს. ვირუსისგან ეგრეთ წოდებულ მკურნალობას, 12 საათიან ლოდინს და მეგობრის დახმარებას. დაგვირეკეთ 238 18 90-ზე, სწორედ ახლა შემოდის ზარი, მე ჩავინიშნავ ნომერს პირველ რიგში და შემდეგ გავესაუბრები ზარის ავტორს. გამარჯობა. გამარჯობა. ვინ გვირეკავს? მზია ვარ. როგორ ზანდებით ხალბატონ მზია? როგორ ახართ? კარგად, დიდი მადლობა. თუ მიგიღიათ წელს მონაწილეობა ჩვენს პროექტში? ამ სეზონში არა და ის მიმდინარეობა კი. კი, ნუ სამწუხაროდ მაშინ ვერ მივიღებთ მონაწილეობას, ვინაიდან წესი ასეთი გვაქვს, წლევანდელი წელი მთლიანობაში უნდა გამოვრიცხოთ, ვინაიდან სხვა მსვენელებს მივცეთ საშუალება მიიღოს მონაწილეობა. ბოდიშუხთი ხალბატონ მზიას პირველი წესი ეს არის და სწორედ ამ წესს უნდა ვაკმაყოფილებდეთ. კიდევ ერთხელ 238 18 90 გელით მეგობრებო, დრო შეზღუდული გვაქვს და იმედი მაქვს გვეყოლება დღესაც გამარჯვებული. მე ძალიან მინდა გადმოგცეთ ეს პრიზები. გამარჯობა. გამარჯობა. სახელი გითხარით? ლევანი. ლევან, რადიო მიმღებს ხმას ჩაუწიოთ, ყურმულში მისმინეთ თუ შეიძლება. მაშასე, თქვენც უნდა დაგისვათ კითხვა, წელს მიგიღიათ თუ არა ჩვენს გადაცემაში, ამ გადაცემაში მონაწილეობა?
წელს არა, წინასწარ. ხო, 2020-ში ალბათ. კი ბატონო, მაშინ გზა გახსნილია, აბა გისმენთ რომელია სწორი პასუხი. ვირუსისგან მკურნალობა. დარწმუნებული ბრძანდებით? წინაზე კითხვა დაუსვი მსგავსი მსმენელს და შეცვალა და დამარცხდა და თქვენც უნდა გკითხოთ. ანუ პასუხი ნომერი პირველი. კი. კარგი, არ გაგაწვალებთ რა თქმა უნდა. აპლოდისმენტები თქვენ, გილოცავთ. დიახ, სწორი პასუხია ვირუსისგან მკურნალობას თავაზობს internet security. თქვენ დაგიკავშირდებათ ჩვენი პროდიუსერი და გადმოგცემთ კუთვნილ მაუს და კლავიატურას, რომელიც უკვე თქვენია. მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის და ჩვენ გავაგრძელოთ რა თქმა უნდა სარეკლამო ჭრის შემდეგ საუბარი ჩვენ სტუმართან, რომელთანაც სამომავლო გეგმებზე უნდა ვისაუბროთ. ეს მომავალი თაობის ბიზნესია. მადლობა რომ გვისმენთ. გვაგრძელებთ. რეკლამა ჩვენებურზე. ლუდის მოყვარულთა საყურადღებოდ. საშემოდგომო აქცია ლუდის მაღაზია კრონბახერისგან. ლუდის დღეები პეტრიცის ფილიალში გრძელდება 30 ნოემბრამდე. ყოველი ლიტრი გერმანული, ჩეხური, ბელგიური ჩამოსასხმელი ლუდი 20%-იანი ფასდაკლებით. ჩვენთან დაგხვდებათ კრონბახერი, პაულანერი, ბუდვაიზერი, ბერნარდი, სტაროპილსენი და სხვა ორიგინალი, გერმანული, ჩეხური და ბელგიური ლუდი ერთ სივრცეში. მისამართი: დიდი დიღომი, პეტრიცის 10, ტელეფონი 577 59 0096. ლუდის მაღაზია კრონბახერი პეტრიცზე. მოიწვე ლუდის ზეიმი. გამარჯობა, კომპანია K Group-ი გისმენთ. რით შემიძლია დაგეხმაროთ? დახმარება ნამდვილად მჭირდება. სახლს, რომელიც შევიძინე, სჭირდება ჭიშკარი მეტი დაცულობისთვის, კიბე მეტი სილამაზისთვის და კარის გამოცვლაც არ იქნებოდა ურიგო. დამეხმარებით? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით როგორ შეგიქმნათ იდეალური გარემო. კომპანია K Group-ი გთავაზობთ ნაკეთობების ფართო არჩევანს, მომსახურების იდეალურ პირობებს, განვადებას და უფასო მონტაჟს. მეტი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 599 86 87. კომპანია K Group-ი ყოველთვის თქვენ სამსახურში. ჩვენებურის სარეკლამო სამსახური 579 30 70 70. რადიო ჩვენებურის პირდაპირ ეთერშია ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. გადაცემის სპონსორია კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი. კასპერსკი. გააქტიური მომავალი. პირდაპირ ეთერში მეგობრებო და ჩვენ დღეს სტუმრად გვყავს ბატონი კოკა გეგეშიძე, წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფოს ხარისხის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი. საავადმყოფო მდებარეობს ლუბლიანის 33-ში და არა იქ, სადაც ჩვენ შევეჩვიეთ მის ადგილმდებარეობას. 2012 წლიდან ეს საავადმყოფო სრულად შეიცვალა, გახდა კერძო საკუთრება. რა თქმა უნდა, 600-მდე ადამიანი არის დასაქმებული ამ საავადმყოფოში. დღეს გახლავთ COVID საავადმყოფო, თუმცა ის არის მრავალპროფილიანი, როგორც აღნიშნე და COVID-ის დასრულების შემდეგ დაუბრუნდება ჩვეულ რითმს და ჩვეულ ცხოვრებას. ბატონმა კოკამ პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ის ისე ვთქვათ განათლების სფეროშიც მოღვაწეობს და კითხულობს ლექციებს. მინდა ამ საკითხს შევეხო, ვინაიდან ლექტორი მყავს სტუდიაში სტუმრად, ისე ვერ გავუშვებ, რომ კომენტარი არ გავაკეთებინო იგივე განათლების სფეროზე. ალბათ თქვენი ლექციები ეხება სამედიცინო სფეროს, ბატონ კოკა. სად კითხულობთ ლექციებს? პირველ რიგში ეს კითხვა მაქვს და შემდეგ რას ფიქრობთ დღევანდელ სამედიცინო, უბრალოდ საგანმანათლებლო სისტემაზე, როგორც ექიმი და როგორც ლექტორი? კარგი კითხვა იყო, სხვათა შორის, იმიტომ რომ მე ველოდი, ცოტა მანამდეც ველოდი ამ კითხვას, მაგრამ მოდით განვაცოთ, მე ლექციებს ვკითხულობ გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტში, თუმცა ჩვენი კლინიკა რამოდენიმე უნივერსიტეტთან თანამშრომლობს რა. აქედან გამომდინარე, მე როგორც მომხმარებელი მათ უნივერსიტეტებთან მქონდა ურთიერთობა, შეხვედრები და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი უნივერსიტეტის სამედიცინო კუთხით ხედვებს ვიცნობ და სხვათა შორის მომწონს, მათ შორის ჩვენი სამედიცინო ინსტიტუტისაც. ეხლა რა მაქვს ხედველობა
შემთხვევაში ამასთან დაკავშირებით ეხა ხარისხთან მე ვკითხულობ ხარისხის მართვას ჯანდაცვაში. შესაბამისად, როდესაც არის სამაგისტროები და სტუდენტები თუ იქნებიან დაინტერესებული, რა თქმა უნდა, ამათი კუთხით. მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე პროგრამები, რომელიც გადამზადებას გულისხმობს და აი აქ მივადექი ასე ვთქვათ, მტკივნეულ საკითხს, რასაც გადამზადება ქვია, რომელიც ერთის მხრივ იყო თავის დროზე ადრე მოთხოვნა იყო რომ აუცილებლად დიპლომის შემდგომი განათლება უწყვეტი განათლების სისტემაში უნდა ყოფილიყო ჩართული ყველა ექიმი სპეციალისტი და გადამზადებულიყვნენ და ქულები დაეგროვებინათ მე რატომღაც ამაზე უარი ითქვა არ გახდა საჭირო და ახლა ისევე არის საჭიროება თუმცა არა ყველა მიმართულებით დასმული არის საკითხი გადაუდებელი განყოფილების რეანიმაციის და კარდიოქირურგიის კუთხით თუმცა მე ვთვლი რომ ალბათ ყველა მიმართულებით აუცილებელი არის ეს ყოველწლიური რაღაცა კვალიფიკაციური ტიპისა და აქვე მინდა თქვა სხვა შორის რომ ბევრ კლინიკას ალბათ რამოდენიმე კლინიკა არსებობს რომელიც თავისი ხარჯებით აკეთებს ამას თავისი სპეციალისტებისთვის ეს ნიშნავს ეს ქვია უცხოეთში თქვა კონფერენციებში მონაწილეობას, სემინარებში მონაწილეობას, თუნდაც ისინიც რომლებიც აი ეს სემინარები, ეს კონფერენციები, ეს დისპუტები თუ რაღაცა დიდი სიმპოზიუმები იძლევიან აი ამ განათლების ქულებს, რომელიც შემდეგ მათ წაადგებათ პრაქტიკულ მუშაობაში. და ძირითადად მაინც ფარმაცევტული ფირმები არიან ამეთი დაკავებული და ეს მაინც რაღაცა ცუდი ტონი მიმაჩნია მე ექიმური კუთხიდან გამომდინარე. თუმცა ძალიან საინტერესო კონფერენციები არის რა თქმა უნდა და მე ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი დადის ასეთ კონფერენციებზე და იმისთან რა ჩვენიერი სიახლეები მე მოდის და ჩვენ გვაცნობს ხოლმე და ჩვენთანაც ჩაუტარებიათ პრეზენტაციები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის აუცილებლად გასაკეთებელი. ახლა გასაგებია კოვიდი მძვინვარებს და აქედან გამომდინარე პრაქტიკულად ცოტა რთულდება ასეთი სემინარების ჩატარება. ძირითადად გადასული არიან ვებინარებზე, მაგრამ ვებინარი კარგია თეორიული მედიცინისთვის და ძალიან ცუდია პრაქტიკული მედიცინისთვის. რასაც ქვია ქირურგია, თუმცა ქირურგიაშიც უკვე ხდება პრაქტიკულად ვიდეო გადაღებები და აქეთ, მაგრამ როდესაც შენ მომზადება გინდა, გადამზადება გინდა, შენ თვითონაც უნდა გააკეთო, ხო და აქედან გამომდინარე ეს ცოტა პრობლემური ხდება. რეანიმაციაში მაგალითად იგივე მიმღებ გადაუდებელში იგივე. აი ვებინარის ტიპის ესეთი გადამზადება, დღესდღეობით ცოტა, რა ვიცი, არასწორად მიჩვენება. რაც შეეხება თეორიულს კი ბატონო, რაზე საუბარი, საჭიროც კი არის და სასურველიც არის, რა თქმა უნდა, ასეთი მიმართულებები. ჩვენ გვაქვს სხვათა შორის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფო ვარ და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ესეთი პროგრამები პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ რეზიდენტურის პროგრამები გვაქვს საკმაოდ ფართო მიმართულებით გვაქვს აფილირებული დაწესებულებებით სადაც თუ ჩვენთან ვერ ვახერხებთ დამატებითი კლინიკები არსებობენ რომლებიც ჩვენთან ერთად არიან ამ საქმეში ჩამული ჩვენ თანამშრომლობთ უნივერსიტეტებთან და ჩვენი პედაგოგები ყავს ჩვენივე თანამშრომლები, პროფესორები, რომლებიც არა მარტო ქართულად, არამედ უცხოურ ენაზეც, ინგლისურ ენაზეც კი მიყავთ სწავლება. აქედან გამომდინარე, აი ამ კუთხით ვთვლი, რომ საკმაოდ აქტიური ცხოვრება გვაქვს საავადმყოფოში. ძალიან სასიამოვნოა და ალბათ პირველი რაც აუცილებელია ეს სწორედ პროფესიული განათლება, სწორედ თანამედროვე, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო სისტემისა და მედიცინის თანწყობა და მე მიხარია რომ აი თქვენი კომპეტენციიდან გამომდინარე მსგავსი ლექტორები ჩვენ გვყავს და ეყოლება ქართულ მედიცინას მომავალშიც და აუცილებლად უნდა გკითხოთ სამომავლო გეგმებზე რომელიც ეხება უშუალოდ ჩვენს მიხაილოვის კლინიკას რა თქვენ აღნიშნეთ გადაცემაში რომ პანდემიამ დღის წესრიგი შეცვალა და ბევრი გეგმა იყო გადაწეული შემდგომისთვის. რას ველოდოთ პანდემიის შემდგომ, როცა ოდესღაც დასრულდება იმედი მაქვს და თქვენც ალბათ ამ იმედით ხართ, როცა ეს ყველაფერი დასრულდება, რა განვითარებას პოვებს თქვენი კლინიკა და რა აქვს მას ამბიციებში რეალურად? ძირთ ხა ბავშვი არ დაბადებულიყო ამირას არ ქმებდნენ რომ მოდით ესე რო არ გამომივიდეს გეგმები მართლა გქონდა და გვაქვს კიდეც და ეს გეგმები არსად არ წასულა ამ გეგმებზე დაიწყო უკვე მუშაობა და დაიწყო კოვიდიც შესაბამისად რა იყო ეს გეგმები კიდევ ერთხელ რომ აღნიშნო კიდევ ერთხელ ამბობ რა გეგმა იმისთვის არის რომ ჯერ არ არის გასაცხადებელი თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ ეს არის სამედიცინო სერვისების განვითარება გაფართოება გაძლიერება და უფრო მეტად ხარისხიანი და სიახლეების დანერგვაც. ერთ მიმართულებას ვიტყვი, მოდით ესე ვთქვათ, ეს ეხება ონკოლოგიურ მიმართულებას. პირველ რიგში, კარდიოქირურგიულს და ონკოლოგიურ მიმართულებას.
იყო იქ კიდე რაღაცა ნიუანსები, რომლებიც ჯერჯერობით რა თქმა უნდა კოვიდიდან გამომდინარე არის გაჩერებული და ნახოთ იმედია მომავალი ყველაფერი კარგად იქნება და ის რაც ჩაფიქრებული აქვს კლინიკას, კლინიკის ხელმძღვანელობას, ფლობელებს, ის ყველაფერი გამოვა აუცილებლად ხუთიანზე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ბატონ კოკა და იმედი მაქვს რომ ახლოს მომავალში ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს უკვე პოსტპანდემიურ გარემოში და უფრო მეც ვისაუბრებთ ზოგადად მედიცინაზე და არა მხოლოდ პანდემიაზე. და წარმატებები თქვენს გუნდს, ყველა ექიმს აპლოდისმენტები ჩვენგან, იმიტომ რომ ეს არის ომი, რომელშიც ექიმები ჯარისკაცები არიან და რეალურად ცდილობენ მოიგონ ეს ომი. ყველა თქვენს ექიმს დიდი პატივისცემა ჩვენგან, ჩვენი მსვენელისგანაც დარწმუნებული ვარ მიერთდებიან. მადლობა ყველა იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ და მადლობა იმისთვის, რომ გვინარჩუნებთ სიცოცხლეს და უმეტეს შემთხვევაში ეს ასეა საბედნიეროდ. და იმედი მაქვს, რომ ეს სტატისტიკა პირიქით არ შეიცვლება არასდროს. მადლობა თქვენ ყველაფრისთვის და მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით მეც არ. მადლობ თქვენს მოწვევისთვის და მე აქვე ვისარგებლო მინდა და პატივი მინდა მივაგო ორ ჩვენ თანამშრომელს, რომლებიც ჩვენთან კლინიკაში კოვიდით გარდაიცვალნენ, ერთი გახდათ რეანიმატოლოგი ექიმი, თავისი ქრონიკული დაავადებებით. ძალიან მწუხართ. რომელიც სამწუხაროდ ცოტა დაგვიანებით ხო იცით ნათქვამია რა უსულად ვიტყვი ვраჩ ნილიჩი სამავოსიბია და ნუ ცოტა დაგვიანებით მოვიდა და საკუთარ თავს მკურნალობდა როგორც ხო და ნუ სანამ ძალით არ მოვიყვანეთ კლინიკაში მაგრამ სამწუხაროდ გადარჩენა ვერ შევძელით და მეორე ჩვენი ტექნიკური დაცვის თანამშრომელი გემრიელის პიროვნება ადამიანი რომელსაც ასევე ქრონიკული დაავადებებიდან გამომდინარე სამწუხაროდ გამოგვაყდა ეს ორი ადამიანი ჩვენი კლინიკიდან წავიდნენ ღმერთმა. აი ამიტომ მოუწოდოთ ყველას რომ ავიცრათ. რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას აიცერით ხალხო სანამ არის საშუალება აიცერით ყველანაირად რაც მალე უკეთეს. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი ბატონი კოკა გეგეშიძე, წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფოს ხარისხის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი. მადლობა მობრძანებისთვის ბატონ კოკა, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მეც დაგემშვიდობებით ძვირფას რადიო მსმენელებო. მომავალ შეხვედრამდე, მომავალი შეხვედრა ამ გადაცემაში შედგება უკვე მოგეხსენებათ ტრადიციულ დროს ორ შაბათს დღის 3 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის. კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი წარმოგიდგენთ ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე რა გამოწვევების წინაშეა ბიზნესი საქართველოში კრიზისიდან გამოსვლის გზები ახალი რეალობის პირობებში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების კომპეტენტური აზრი და გადაწყვეტილებები პირდაპირ ეთერში ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე მომავალი თაობის ბიზნესი ჩვენებურზე კასპერსკი გააქტიურე მომავალი